Zina Ioanișuli da mosamartlet aklani rogorc dapkoleba sakartvelos eurointegratsiis gzaze Evropis qvelaze didi politikuri gaertianeba khvala Europarlamentshi soret am tekstit gaitans rezolutsiis proekts. Eurodeputatebi tseren rogor utkhris zirs demokratias araformaluri martveli soret amitom debatebis dghis tsesrikshi khval Ioanișulistvis sanktsiebis datsesebis sakitkhi dadgeba. Rezoluția tema medii მდგომარეობა საქართველოს მწვავე ტექსტი მოიცავს ნიკა გვარამიას დაკავებას და იმ პრობლემებს, რომელიც ქართული ოცნების ხელისუფლებამ ქვეყანაში დამოუკიდებელ ინსტიტუტებს თუ განსხვავებულ აზრს შეუქმნა. Ერთი მხრივ ოცნების ჩაგდებული რეფორმები, მეორე მხრივ კი ივანიშვილის გუნდის ანტიდასავლური განცხადებები, რომელიც პარტნიორებზე თავდასხმით გაუტოლდა კრემლის რიტორიკას. Ეს არის მოცემულობა, რომლითაც ქვეყანა ისტორიულ შანსს ხვდება. Რეზოლუციის პროექტის ტექსტი უკვე ცნობილია და შინაარს ახლა ლუკა ხაჩიძე გაგვაცნობს. Rezoluției secretodebului drafti, anu samușa o versia moi povam, diah documenti saubaria imazerom, personalului sancția biunda dauceste Ivanișulc, da mosamakleta gaulenian jgup secretodebul clans. Am avut documenti cu kitulopto, Mihail Saakashvili, Danica Guaramia, politicuri mizni, takave buli pirebiarian dan rom, mat sapatim roebi dauhom nebli vunda datovon. Am avut documenti cu kacradaris dagmobili, ocnebis liderebis pridan, europarlamentare bze taudas hmebi, da ceriarom, am ritorikam și sa dua gaulene moahtinu, sakartueloze, kvehanazer rom, ალიც კანდიდატის სტატუსს ელოდება. Ხო, სტრასბურგში ევროპარლამენტის პლენარულ სესიაზე საქართველოს არაფორმალურ მართვას ქვეყანაში დემოკრატიის შემაფერხებელ და დამაზიანებელ მთავარ აქტორად არაერთხელ დაასახელებენ. Მეტიც, დეპუტატები ევროკავშირის წევრ ქვეყანებს მოუწოდებენ ივანიშვილი და მოსამართლეთა ეგრეთ წოდებული კლანი დაასანქცირონ. Წინადადება იმ რეზოლუციაში ჩაიწერება, რომლის მთავარი თემა საქართველოში მედიის და ჟურნალისტთა უფლებების ხელყოფა. Მოუწოდებს ევროკავშირის წევრ ქვეყნებს განიხილონ ის, რომ ქართული ოცნების დამფუძნებელი ბიძინა ივანიშვილი ქვეყნის დემოკრატიული სისტემისთვის ძირის გამოთხრისთვის, ისევე როგორც მოსამართლეები და პროკურორები, რომლებიც ენთუზიაზმით იყენებენ შერჩევით სამართალს და ჩრდილს აყენებენ კანონის დასაცავად დადებულ ფიცს, უნდა დაექვემდება რონ მიზანმიმართულ პიროვნულ სანქციებს. Როდესაც გაქვს ისეთი მედია, როგორც ახლაა საქართველოში, უამრავი რისკები და სხვა დანარჩენით, აშკარაა, რომ ევროპარლამენტი იმოქმედებს, რაც შეეხება საქართველოსთვის კანდიდატის სტატუსის მინიჭებას. Ვფიქრობ, ეს იქნება სტატუსი პირობებით, რაც სასამართლოსაც შეეხება და იმასაც, რასაც აქ ბრიუსელში პოლიტიკურ უკუსლად მიიჩნევენ. Კრიტიკულ რეზოლუციაზე დისკუსიის გამართვამდე ერთი დღით ადრე ევროდეპუტატი რასა იუკნევიჩიენე სტრასბურგიდან გვიყვება, რომ სწორედ ივანიშვილის და მისი გუნდის ნაბიჯების გამო არსებობს სერიოზული ეჭვები იმასთან დაკავშირებით, რამდენად სურს მართველ გუნდს რეალურად ევროინტეგრაცია. Სწორედ იუკნევიჩიენემ და კუბილიუსმა გამოაქვეყნეს ღია წერილი ქართველი ხალხის სახელზე, სადაც პროგნოზირებენ მოცემულობას, როდესაც ქვეყანას არჩევანის გაკეთება მოუწევს ივანიშვილის ხელისუფლებასა და ევროინტეგრაციას შორის. Ვხედავთ, რომ დემოკრატიის ხარისხიც მცირდება ყოველწლიურად. Გვაქვს ეჭვები, რომ საქართველოს არაოფიციალურ ლიდერს, ბიძინა ივანიშვილს, მართლა სურს თუ არა საქართველოს ჰქონდეს ევროპული გზა. Ეს გვაშფოთებს და ვშიშობთ, რომ საქართველო ამ ყველაფრის მიღმა დარჩება, ქართველი პოლიტიკური ლიდერების, განსაკუთრებით ბიძინა ივანიშვილის გამო. Ეს გვაშფოთებს იმიტომ, რომ ის უფრო და უფრო უბიძგებს საქართველოს რუსეთისკენ. Არ ვიცით, შეძლებს თუ არა საქართველოს ბევრი მეგობარი ევროპარლამენტში თქვას, რომ დღეს საქართველო მზადაა მიიწვიონ ევროკავშირში, რადგან ხალხი იმედგაცრუებს. Rasa Iuknevichiene is eurodeputatia, romelit sakartveloshi demokratiis ukuslis kritikis gamo, martveli gundis tavdaskhmis obyekti araertkhel gakhda. Is kolegebtan ertad ocnebis liderebma kriminalebis mparveleba dats araertkhel gamoatskhades. Ocnebis ritorika kritikis sapasukhot qoveltvis identuria. Martveli gundi amtkitsebs, rom evroparlamentarebi natsionaluri mozdraobis lobistebi arian. Ეს ტყუილია, მახსენებს ტყუილებს, რომლებიც კრემლიდან მოდის ხოლმე. Ეს ტაქტიკა ძალიან ჰგავს იმას, როგორ პოლიტიკასაც აწარმოებს კრემლი. Რეზოლუციას ხმა უნდა მისცენ ევროპარლამენტარებმა და არა ერთმა ჯგუფმა. მედიის უფლებები ძალიან სენსიტიური საკითხია. ის, რაც საქართველოში ხდება, წინააღმდეგობაში მოდის ევროპულ ღირებულებებთან. სიძულვილის ენა ევროპული ღირებულებების საწინააღმდეგოა. დასავლელი პარტნიორების მხრიდან კრიტიკის გათვალისწინებისაკენ დღეს ოცნებას საქართველოში აკრედიტებული მაილჩებმაც მოუწოდეს. დიპლომატების მხრიდან კრიტიკის საგანია პოლარიზაცია და რეფორმების ტემპი. მათივე შეფასებით, როგორიც არ უნდა იყოს თვის ბოლოს პასუხი ბრიუსელიდან, საქართველოს რეფორმების გატარება უნდა გააგრძელოს. Მე ვფიქრობ, რომ საერთო ჯამში სიტუაცია და პოლარიზაცია ამ ქვეყანაში იმედ გამაცრუებელია ყველასთვის და პირველ რიგში თავად საქართველოს მოქალაქეებისთვის, რადგან ისინი იმსახურებენ ერთიანობას. კრიტერიუმები ცნობილია: დემოკრატიული ინსტიტუციების კონსოლიდაცია, კანონის უზენაესობა, სასამართლოს დამოუკიდებლობა. ევროკავშირი არ არსებობს ამ პირობების გარეშე.
criticul contextului Sakartvelo da kveqanashi mimdinare movlenebi Evroparlamentshi ganxilvis tema Evrokomisiis shepasebamde dgheebit adre gaxteba Evropeli deputatebi otsnebis khelisuflebas mediis shevitsroebis da jurnalistebze tavdasxmis gamo mkatsrad gaakritikebin kitkhvarshi romaze daqnobitat sabolod Evrosabchom unda tkvas imsakhurebs tu ara Sakartvelo kandidatis status kitkhobi mediastan dakavshirebitatsa